მოგესალმებით, მოგესალმებით. მე ვარ შოთა პაპავა. დღეს ვისაუბრებით შოთა ხინჩას და ჩვენი საუბრის თემაა ევროპული პოპულიზმი ზოგადად და მემარჯვენე ძალები, რომლებიც დღეს ევროპაში დაწინაურებულია. Შოთა, ახლა უყურეთ საინტერესო დოკუმენტურ ფილმს ფრონტლაინში სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი თემა წამოიჭრა ამ ფილმში. უამრავი რამის გარჩევა შეიძლება, მაგრამ მე მაინც მინდოდა დაწყება იმის გარჩევით, თუ იმიტომ რომ მე მგონი ეს თემა თელ ფილმში რაღაც მომენტებში ამოტივტივდება ხოლმე. ეკონომიკურად მოწყვლადი სოციალური ფენების თემა. იმიტომ რომ რაღაცა კავშირშია ეს დღევანდელი მემარჯვენე პოპულიზმი და ეკონომიკურად მოწყვლადი ფენები, ხო? და აი შეიძლება ელემენტარულ შეკითხვად მოგვეჩვენოს, მაგრამ როგორი მაინც აქედან დავიწყოთ, შენის აზრით რა კავშირია ამ ორ ერთ მოვლენასა და ფენას შორის? ალბათ რაღაც სპეკულაციის დონეზე შეიძლება ამაზე საუბარი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სპეკულაცია არ არის გამოსარიცხვის ზოგადად, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გაძლიერდა რაოდენობრივ კვლევებზე დაფუძნებული დასკვნები, მაგრამ შეხედე მოსახლეობის ის სეგმენტები კონკრეტულ სახელმწიფოებში, რომლებიც ხმას აძლევენ ავტორიტარიზმისადმი მიდრეკილ ლიდერებს ან პარტიებს, აი კითხეთ მათ და პასუხებს ვიღებთ, რომ მათთვის მნიშვნელოვანი არის თვითყოფადობა, იდენტობა, კულტურული მემკვიდრეობა, ანუ თვითყოფადობა, ასევე რასასთან დაკავშირებული საკითხები, აშკარად ამჟღავნებენ რასისტულ დამოკიდებულებებს, შეიძლება ანტიფემინისტურ დამოკიდებულებებსაც, ზოგადად ანტილიბერალურ დამოკიდებულებებსაც და მათი შეხედულებები არ არის თავსებადი თანასწორობის გაგებასთან. ანუ მათ სულ, რა თქმა უნდა, სამუშაო ადგილები, მათთვის ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ მათთვის უმნიშვნელოვანესი არის რა დამოკიდებულება, როგორი პოლიტიკები გატარდება შავკანიანების მიმართ, სხვა რეგიონში შეიძლება ბოშების მიმართ, არ აქვს მნიშვნელობა, რაღაც ყოველთვის რაღაც რასისტული და ისეთი გამიჯნავი პოლიტიკები მათთვის მნიშვნელოვანია. ანუ ამ ჩამონათვალში, რომელიც შენ ჩამოგვითვალე, ეკონომიკური შფოთვა, ერთად ეკონომიკურ პოზიციაზე შენს აზრზე, თუ მოწყვლადი სოციალური ჯგუფის წევრი ხარ, არც ისე მაღლაა ამ ჩამონათვალში პრიორიტეტის. აი, მთავარი გამოწვევა ის არის, რომ ეს არის ანალიტიკური არგუმენტი, ის რომ შეიძლება ადამიანი ეკონომიკურად უსაფრთხო დაგზნობდეს თავს. ეს არის, ასე ვთქვათ, განმაპირობებელი იმისა, რომ მისი პოლიტიკური პრეფერენციები სულ სხვანაირად ითარგმნოს და ჩამოყალიბდეს. ასე რომ, როდესაც ჩვენ სოციოლოგები, პოლიტიკის მეცნიერების წარმომადგენლები გვიდებენ, ასე ვთქვათ, ემპირიულ მონაცემებს დისკურსის პასუხების შესახებ, ჯელობის შესახებ, ხომ? მე ვფიქრობ, ეს არ არის არგუმენტი, ეს არის საინტერესო. ეს უნდა აღიაროს პოლიტიკოსებმა, რომ რასიზმი რეალურად პრობლემაა, ანტიფემინიზმი და ქალების საწინააღმდეგო პოლიტიკები მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანებისთვის შეიძლება გადამწყვეტი იყოს წინასაარჩევნოდ. მაგრამ ამის იგიტაც უნდა წავიდეთ და ალბათ შემდეგი კითხვა უნდა იყოს, რა განაპირობებს ამას, რამდენად განაპირობებს ეკონომიკური დაუცველობა. და ასევე ძალიან საინტერესო, როგორც შეერთებულ შტატებში, ისე ევროპის ქვეყნებში, რომ ეკონომიკური უსაფრთხოების კრიზისი არნიშნავს იმას, რომ ადამიანი შიმშილი ტკდება. ეს არის მისი პერსპექტივები, ეს არის მისი აღქმები, ეს არ არის ყოველთვის რაციონალური, ეს არის ხშირად თავსმოყვრული პრობლემები ასევე. ამიტომ უბრალოდ ის, რომ ზომიერად მაძღარი ადამიანი შეიძლება არ ფიქრობდეს ეკონომიკურ დაცულობაზე, ეს არგუმენტი ალბათ უნდა მოვაშოროთ ამ დებატებს. კი, იმიტომ რომ უკვე მერამდენე ისე უკვლევები ახსენე, მერამდენე უკვლევას ვკითხულობ იმის შესახებ, რომ რომელიც ეწინააღმდეგება ამერიკულ კონტექსტში მაგალითად იმ ნარატივს, რომ ღარიბმა და გაჭირვებულმა თეთრმა ფენამ ძირითადად მიიყვანა ტრამპი პრეზიდენტობაზე და უკვლევები გამოდის და განახებენ, რომ საშუალო შემოსავალი, საშუალო ტრამპის ხმის მიმცემისა არის საკმაოდ მაღალი და აქ არ იყოს საქმე სიღარიბეში. ხო, ასე რომ აი გამოწვევა ის, რომ ერთი მხრივ ალბათ თვითონ
მემარცხენე პოლიტიკების მომხრე ადამიანმა, თქვათ შეერთებულ შტატებში ბერნი სანდერსის ან ელიზაბეთ უორენის რიტორიკის მომხრე ადამიანმა უნდა აღიაროს ერთმხრივ ალბათ, რომ პრინციპში აი განათლება მიღებული საშუალო კლასის თეთრკანიანი მამაკაცის რასიზმი შეიძლება სულ სხვა რამ იყოს და სულ სხვა ფაქტორებით განპირობებული და შუა ამერიკის შტატებში ეკონომიკურად უფრო მოწყვლადი თეთრკანიანი კაცის კონსერვატიზმი და რასიზმი შეიძლება სულ სხვანაირად იყოს აგებული. და ამას ადეკვატური პასუხები უნდა გასცენ, ხო? ანუ ის მომენტი, ის რიტორიკა ასევე მემარცხენე პრობლემურია, რომ ეს რასიზმი არაფერ შუაში არ არის და უბრალოდ ეკონომიკური შებავსულთ ადამიანებს. რაღაც რა ზედაპირზეა, ასევე ასაღიარებელი და ასე ვთქვათ, შესაწინააღმდეგებელია, ხო? კი, მაგრამ მე ასევე მაინც ნაწილობრივ მეხამუშება ჯოხის გადახრას აპირისპირო მიმართულებით და იმის თქმა, რომ ეკონომიკური ფაქტორი უმნიშვნელოა, იმიტომ რომ თუნდაც დისკურსიულ დონეზე ეკონომიკური რიტორიკა სწორედაც რომ ცენტრალურია აი ამ მემარჯვენე პოპულისტურ მოძრაობებში, რამდენად არ უნდა წარმოსახვითი იყოს ის იმპერიული კვლევების მიხედვით, ხო? კი, პრინციპში ევროპაშიც ახლა ეს ქსენოფობები და ультрамемаჯვენეები რეალურად შეიძლება ძალიან სუნდგომარობაში მყოფ, მაგრამ ჯერ კიდევ არსებულ ამ კეთილდღეობის სახელმწიფოს ინსტიტუციებს ეუფლებიან. და ესაა ძალიან საინტერესო. ისინი არ საუბრობენ უბრალოდ ქსენოფობიაზე, უბრალოდ იმაზე, რომ მუსლიმური საფრთხეა, ისინი ასევე საუბრობენ იმაზე, რომ კეთილდღეობის სახელმწიფო სერვისები მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში ფრანგისტვის, პირველ რიგში ჰოლანდიელისტვის, მაგრამ მნიშვნელოვანი არის. სპეციალური შოუნისტური ვერსია არის კეთილდღეობის სახელმწიფოსი. და ესაა ძალიან საინტერესოა, რომ ეკონომიკაზე ისინიც ნამდვილად საუბრობენ და ეს არის ერთ-ერთი ჩემი აზრით შეიძლება იყოს ერთ-ერთი მიზეზი მათი წარმატებისაც. და როგორ გონია ეს ეხა რაც თქვი, ეგ გარკვეული წარგამყოფია ევროპულ და ამერიკულ მაგალითებს შორის? შეიძლება, იმიტომ რომ პრინციპში ჩემი ზედაპირული შტაბაჩლებით ევროპაში ჯერ კიდევ შემორჩენილი არის სოციალ-დემოკრატიული მოდელის რაღაც ნასახი, რომელიც მნიშვნელოვანია, რომელთა გაქრობამაც შეიძლება გამოიწვია ის რადიკალური იდეოლოგია, რომელიც ახლა ამაზე პარაზიტობს, ამ თემაზე პარაზიტობს. ხო, ანუ კეთილდღეობის სახელმწიფოს იდეა ჯერ კიდე არსებობს ევროპაში და ხო, როგორც ჩვენ თქვი, ამის კოაპტაციას აკეთებს ის ძალები, რომლებიც ექსკლუზიურ რიტორიკას, ექსკლუზივის რიტორიკას მაშვებიან, ხო? აწარმოებენ, როდესაც ამერიკაში შეიძლება დავინახოთ, რომ ზოგადად კეთილდღეობის სახელმწიფო საწინააღმდეგო ის არის. იქ პრინციპში შეიძლება ბრძოლა წაგებულიც იყოს. ახლა თუ რაღაც იმედებს არ დაუკავშირებთ დემოკრატიული პარტიის კრახის შემდგომ რეფლექსიებს, რომ იქნება და პარტია ხალხს დაუბრუნდეს. ხო, ეს შეიძლება ბევრ რამეს ნიშნავს, მაგრამ სანამ შემდეგ თემაზე გავაგრძელებდი, ერთი რაღაცის შემოგდება მინდოდა, უბრალოდ მაინტერესებს შენი რეფლექსია ამაზე, იმიტომ რომ ცოტა მანკიერი წრე რომ დავხაზო, ხო, რაღაცნაირი ასეთი ვარიანტის დანახვა შეიძლება, რომ დაწყებული 90-იანი წლებიდან, ხო, და ნეოლიბერალური, რაშიც გულისხმობ რეგანომიკის დერეგულაციის ეკონომიკურ პოლიტიკას, რომ გასაგები იყოს მე რას გულისხმობ ნეოლიბერალიზმში, ნაწილობრივ შექმნა ის ასე თუ ისე მოწყვადი ფენები, რამდენად წარმოსახვითია ეს თუ არა, ხო, რომელმაც საბოლოო ჯამში მიგვიყვანა 2008 წლის კრიზისამდე, და მე ამის ნიადაგზე ის ხალხი, რომელიც ამით დაზარალდა, ხო, ისევ რაღაც მემარჯვენე პოპულიზმისკენ მოატრიალა, იმის მაგივრად, რომ აეთვისებინა გარკვეული ბრალი და რო ეს კრახი, თქვა 2008 წლის კრახი, ახმულიყო როგორც ამ პოლიტიკამ ბოლო 30 წლის მოიტანა ეს და მოდი ახლა ცადოთ სხვა რამე და ამ დროს რეალურად შეტრიალდა ეს ყველაფერი. ამ პოლიტიკამ მოიტანა ის კრახი, რომ წინაშე ჩვენ დავდექით 2008 წელს და მერე გამოვიდა, რომ მოდით ახლა პირიქით უფრო ღრმად მივყვეთ ამას. ალოგიკურია, მაგრამ აი ეს შეიძლება რაღაც მეორდებით, მაგრამ როგორ შეიძლება ის ნიადაგზე მოხდა ეს? არ დაკარგვა ამ
ალბათ გარდაჭერის. ალბათ ორიგინალური დასკვნა არ იქნება, მაგრამ ეს ჩემს მართლაც იმის ბრალია, რომ აბსოლუტურად გამოცარიელებულია, ან გადაგვარებულია მემარცხენე ნიშები კონკრეტულ ქვეყნებში, ხო? ხა მოხდა კრიზისი და რასაკეთებს ორბანი უნგრეთში, შეუბნება რომ ჩვენ შეიძლება არც მნიშვნელოვანი იყოს ლიბერალიზმი, სოციალური ლიბერალიზმი, მაგრამ ის ეკონომიკური ლიბერალიზმი ხელშეუხებელია და ამაზე არსებითი მნიშვნელობა არ არის, იმიტომ რომ ნამდვილად მთლიანად ცენტრი გახდა მარჯვენა, რაც ადრე მარჯვენა ითვლებოდა, ის არის დღეს ცენტრი. და დღეს იგივე შვედეთში ტრადიციულ სოციალ-დემოკრატიას, დემოკრატიულ ძალას უწევს გამემარჯვენება, რომ ელემენტებულად თავი გადაერჩინოს. და უკან ზურს უკან და უსუნ თქვა ესმის ультрамемარჯვენა პარტიის ის რაღაცნაირად მოიგერიოს. ასე რომ აი თითოეულ საინტერესოა რომ რეალურად აი ამ თვალსაზრისით ევროპა არ არსებობს. ერთი რაღაც გლობალური კაპიტალისტური წესი არსებობს, მაგრამ ამაზე კონტრრეაქციები ან გაღალბებული კონტრრეაქციები ყველგან თითქოს ინდივიდუალურია. ერთ შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს ანტირუსული, მაგრამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ნაციონალისტური და შეიძლება ამის გამოც არის რომ დღევანდელი ультрамемარჯვენე ასეთ საერთო ევროპული სპექტრი ძალიან მაინც ფრაგმენტირებულად გამოიყურება და ერთადერთი კარგი რაც შეიძლება ამ პროცესში დავინახოთ ის არის რომ მათი გარჩინება ნაკლებად პერსპექტიული არის. ანუ ნაციონალისტური ინტერნაციონალის არსებობა შექმნა ძალიან რთული. იმიტომ რომ პოზიტიური ალტერნატივა არა აქვთ, რაც ნაწილობრივ ფილმში ნახსენები იყო, იმიტომ რომ მათი ძირითადი სულისკვეთება არის უარყოფის სულისკვეთება, ხო? არა რაღაცას, არა ბრუსელს, არა მულტიკულტურალიზმს, კი ბატონო თქვა სიტყვაზე, მაგრამ რა? ანუ ამის ალტერნატივა რა არის? ერთადერთი ყველაზე პრიმიტიული და საერთიანად ეს არის სუვერენიტეტის აქცენტირება. სხვადასხვა დონით მჟანდება ქსენოფობია, ძირითადად ისლამოფობიური, სხვადასხვა დამოკიდებულება აქვს ლიბერალური, სოციალური, ლიბერალური საკითხებისადმი. ერთი შეიძლება ანტიბოშური რიტორიკის იყოს უფრო აღმოსავლეთით. სხვაგან შეიძლება არსებითად ნეოფაშისტი საუბრობდეს გეების და ქალების უფლებების დაცვაზე და იმაზე რომ ისინი უნდა გადაარჩინოს ისლამური საფრთხისგან, მაგრამ ერთადერთი რაც აერთიანებს ეს არის სუვერენიტეტის თემა. ჩემეზით ისო გაყალბებული, მაგრამ ის თემა რომელსაც პრინციპში ებრძოდა თავისებურად საბჭოთა კავშირიც და არ აღიარებდა რომ ისინი იმსახურა აღმოსავლეთ ევროპა აღმოსავლეთ ბლოკი იმსახურებდა სუვერენიტეტს და ასევე ებრძოდა ის რასაც შემდგომში ეწოდა ევროპული გაერთიანება რომლის ჩანაფიქრი იყო რომ მეტი ასეთი მსგავსი და მაგამდე განმოდეს სუვერენიტეტი მათთვის უკვე გაიგებული იყო ნაციონალიზმთან და კონფლიქტთან დღეს ეს სუვერენიტეტის თემა მაგრამ საინტერესოა რომ იმდენად მეორე მიზეზის გამოც ასე კონსოლიდაცია რეგიონულ დონეზე ნაციონალისტური ультра მემარჯვენე ძალების ვერ მოხერხდება ჩემი აზრით ან ძალიან რთულად მოხერხდება მეორე მიზეზი არის შინაგანი წინამდებობა ლოკალური ультра მემარჯვენე პოლიტიკების იმიტომ რომ ერთში დადაპირისპირებები მიმართებები რეგიონულ ან სუბრეგიონულ აქტორებთან იქ პუტინის თემა არის იქ არის ბრიუსელის თემა, სხვისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის შეიძლება გადამწყვეტი სირიის კონფლიქტის შედეგად მიღებული ნაკადი ხალხისა და მათი პასუხები არის გამომული კონფლიქტური. მაგრამ აქვს ამას, ანუ ამაში შეგვიძლია დავინახოთ რაღაც იმედის იდეა, რომ თქვა ვერ გაერთიანდება ეს მემარჯვენე ტალღა, იმიტომ რომ გაერთიანება არც არის მათი, ასე ვთქვათ, პირიქით, განცალკევება მათი მთავარი იდეა და აი ეს რასაც ფილმში საუბრობ, იმაზე რასაც ფილმში საუბრობ, არჩევანი მე შემიძლია გავაკეთო, ანუ უნგრეთი რასაც ამბობს, ხო, რომ მე ვარ ევროკავშირის წევრი, მაგრამ მაინც რაღაც უნგრული სუვერენიტეტიდან გამომდინარე მაქვს არჩევნის გაკეთების უფლება, განსხვავებულის ზოგადი ევროკავშირის პოლიტიკიდან და მე რა, ანუ რამე პრობლემაა ამაში? მაგრამ მეორე მხრივ დღეს ვკითხულობდი, რომ ევროკავშირი უკვე დაფიქრდა უპრეცედენტო რაღაცაზე, მისი წევრის ქვეყნის სანქციებზე და შესაძლოა, რომ უნგრეთმა მალე უნგრეთი გახდეს
მიემართებოდეს მას სანქციები ევროკავშირიდან. ასე მე მგონი შეიძლება გაამწაოს კიდე უფრო ეს და თავის დროზე ავსტრიის მიმართაც, ნუ ყველა შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშე ევროპაში, ასეთი ძალიან ისეთი დიდი დაძაბულობა იყო ჰაიდერის შემთხვევაში, იმიტომ რომ მართლაც ნეოფაშისტი შემოვიდა მაშინ პოლიტიკაში და ეს ხო დიდი შოკი. მაგრამ ყველაზე რთული არის ჩემი აზრით აი ცენტრალური ევროპა და შემდგომში კი აღმოსავლეთ ევროპა რა. იმიტომ რომ აქ საერთოდ რა ხდება და როგორ შეიძლება ეს თქვათ მოლდოვის, უკრაინის, საქართველოს ბედს უკავშირდებოდეს და აღმოსავლეთ პოლიტიკის საკითხს ეს საერთოდ მე ვფიქრობ რომ რაღაც მოუთელავი თემაა და ამაზე რაღაც კითხვების დასმის ეტაპზეც ვართ. არა და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რა განსხვავებას ხედავ სხვა ხო აი როგორი მიმართება ხო მე იმიტომ რომ თუნდაც აი შეიძლება ითქვას რომ ძალიან ძველი ზვარი მაინც სადღაც ჩნდება თქვათ დამთავრდება გერმანიისა და პოლონეთის საზღვართან როდესაც მაგალითად ორბანისტვის უნგრეთში საკმაოდ საინტერესო არის ეს საერთაშორისო ინტერნაციონალი, ნაციონალისტური და კონსერვატიული პუტინის ეგიდი წარმართული და ამავე დროს სახეზია მისი მეზობელი პოლონეთი, სადაც საკმაოდ ძლიერი არის შეკიდება ანტირუსული განწყობები და რუსული კონსერვატიზმის ასეთი გავლენები აბსოლუტურად გამორიცხულია, ხომ? ამიტომ მე საინტერესო რა თქმა უნდა, მაგრამ რა თქმა უნდა ამავე დროს მაინც გადამწყვეტი ცხადი არის ის თუ რას იზამენ ультраმემარჯვენეები საკუთარ ქვეყნებში. იმიტომ რომ ძველი ევროპული საფრთხის შეგრძნება რომ არ დაბრუნდეს ის ნაციონალიზმი, რომელიც ამ ძალიან ჭიდრო და ისე დამუხტულ რეგიონში ისე კონფლიქტებს დაიწყებს, ეს აბსოლუტურად ლეგიტიმური საკითხია. ხო, რაც არ უნდა გამეორდეს, მაგრამ მე მგონი რაც განსხვავდება თქვათ მეორე მსოფლიო ომისგან არის ის რომ ეხლა არსებობს ბრუსელი, რომელიც ჩაენაცვლა ნაციონალურ მთავრობებს როგორც მტერი. ხო, ანუ თუ მეორე მსოფლიო ომის პერიოდის პრობლემა იყო ნაციონალური მთავრობების და სახელმწიფოების დაპირისპირება, დღეს მტერი ნაციონალიზმის პერსპექტივიდან მტრად აღიქვება ეს გამაერთიანებელი პროექტი, ხო? და რადგან რუსეთი ახსენე, მოდი შევეხოთ მაშინ რუსეთსაც, ამ დროს პარალელურად არსებობს რაღაც ეს კონსოლიდაციის მიმართულება, რომელიც რუსეთიდან გამომდინარეობს, ხო, რაღაც სლავური სივრცე და რეალურად ახალი იმპერიალური მიმართულება რუსეთის, რომელიც ანგრევს აი ამ ევროპულ ერთიანობის პროექტს და საკმაოდ წარმატებულად თქვათ ამ მოძრაობების დაფინანსებით და ხდება საინტერესო ინვერსია ყოფილი ევროპული და ამერიკული ასევე მემარჯვენეობის, ხო? იმიტომ რომ ვინ იყო ყველაზე მკაფიო მტერი რიტორიკაშიც და პოლიტიკურადაც, თქო, საბჭოთა კავშირის იმპერიალიზმის და მისი ექსპანსიის ევროპელი მემარჯვენეები, ანუ ტეჩერი და რეიგანი რომ ეხუტებიან ერთმანეთს და ანგრევენ კედელს, ეს არის ხო მემარჯვენე პროექტი, რომელიც ხედავს რუსეთს და საბჭოთა კავშირს როგორც საფრთხეს და უცებ თავდაყირა დადგა ყველაფერი და მემარჯვენეები არიან რაღაც იგივე პარალელურ ხაზზე რაც რუსეთი და ნუ მემარცხენეები რაშობიან კიდე ცალკე თემა. კიდე ცალკე საკითხია, მაგრამ აი ამასთან კომპლექსში ყოფი ультраმემარჯვენეები რაშობიან თქვა უკრაინელი ультраმემარჯვენეები ან თუნდაც ქართველი ультраმემარჯვენე აქ სრული დაბნევლობაა და პრინციპში კანონზომიერია, იმიტომ რომ აი ეს მემარჯვენე რომელიც რამდენიმეს უწევდა რუსეთს, აი ეს რაღაც მაკეინის სახით შემორჩა დასავლეთს, ხო? და აღდგება თუ არა ეს საკითხია, შეიძლება. და არის, ხო და ანუ ესეთი დაბნევლობაა ამ მემარჯვენეობაში თუ არის მაინც რაღაცა ხაზი, რომელიც აერთიანებს დღევანდელ რუსულ პოლიტიკას და ევროპულ მემარჯვენეობას, არა მხოლოდ თქვა ფულის მიცემით და დააფინანსებთ. მე მგონი აი ასეთ პრიმიტიულ დონეზე მიმდინარეობს, იმიტომ რომ
ჩემზე ჯერჯერობით ძალიან წარმატებული არ არის და აი წმინდა კაპიტალის და გეოპოლიტიკური გავლენის და რესურსების ანუ მაგრამ ნუ თანამედროვე სამყაროში უფრო იდეებით ხდება გამარჯობა და ტექნოლოგიებით ვიდრე რაც გეოპოლიტიკური საფრთხის შედეგად გავლენის მოხდენით რაც დროებითია და იდენტობის დაკარგვის ეგზისტენციალური შფოთვა უბრალოდ ზედაპირული საბაბია ამ თქვათ ვინც თქვათ რუსეთი და დაინტერესებული ხო აი სული გაოსია პრინციპში ერთადერთი რაც საკუთარი კონსერვატიზმის სოფლიო ასპარაზე გატანის მოსულნე რუსეთმა გააკეთა ყველაზე ჭკვიანური ეს არის ის რომ არსებითად ნუ უარი თქვა ამ პანსლავიზმზე და იმაზე რომ არიქა იუგოსლავიაში ჩვენი ძმები იჩაგრებიან ჯერ კიდევ ცოცხალია და ნებისმიერ მომენტში შეიძლება გააქტიურდეს მაგრამ ახლა უფრო ზე რასული ზე ნაციონალური იდეა შემოვიდა და ეს კონსერვატიზმი ქრისტიანულ ღირებულებებზე დაბუძნებული გადარჩენისთვის ბრძოლა შეიძლება რელევანტური იყოს ამერიკაში მჯდომი ბოდიში და იდიოტისთვისაც და ასევე სერბისთვისაც ხო ანუ ძალიან პოტენცია უფრო მეტი აქვს ვიდრე რასაზე ან ეთნიკურობაზე ან რაღაც ძალიან ხალხ კონცეფციაზე მიმულ იდეოლოგიას მაგრამ ევროპა იმდენად მრავალფეროვანია და მასში ასიკეთე რომ პრინციპში ეს ძალიან რთულია. ხარაშო არსადარ არის ესეთი სიუსე, სადაც ექსკლუზიური ეთნოცენტრული ნაციონალიზმის გაძლიერება წყალს არასხავს რუსულ წისქვილს. ხო ხო ასეა. არსებითად ასე იმ რომ პირდაპირ უთხავს ევროპულ პროექტს, პირდაპირ უთხავს და ეს საკმარისია არსებითად. ეს უკვე საკმარისია. მაგრამ აი მემაცხენები რაშვებიან უნდა დამეხმარო ამაში, იმიტომ რომ აქ პრინციპში შემოთავაზებული მოდელების, ალტერნატივების, პროგრამის თვალსაზრისით, რიტორიკის თვალსაზრისით შეხედავ ყველაფერი მოგწონს. განსაკუთრებით სამხრეთში ასევე არის ультрамემარცხენე ძალებს შორის მობილიზაციის და თანამშრომლობის კარგი პერსპექტივებიც. მაგრამ ძველი პრობლემა, რომელსაც ვეჩეხებით, ხო? არსებითად მუშათა კლასი, მშრომელი კლასი მათი აღარ არის. და შეიძლება უბრალოდ ამიტომაც ძალიან რთული არის ისინი ახლ მომავალში წარმატებულები გახდნენ, ხო? არ ვიცი, შეიძლება ეს არის პასუხი, რომ მათ დაკარგეს მშრომელი მოსახლეობის ნდობა. პრინციპში უფრო სოციალ-დემოკრატებმა და რეფორმისტებმა დაკარგეს, მაგრამ ეხლა რაც გაჩნდა მათ მიღმა და მათ უფრო უკიდურეს პასუხები ბრიუსელის საპასუხოდ ჯერჯერობით ძალიან ცუდად არის საქმე. ხო, მე მარცხენეობით მინდა რომ დავამთავროთ და უკვე თითქმის დრო გვეწურება, მაგრამ კიდე ერთ რაღაცა ჩავსვავდი. აქამდე ბრექსიტი მინდოდა მეხსენებინა, როგორც თქვათ სამომავლო მოვლენა, რომელსაც ყურადღება უნდა მივაქციოთ, იმიტომ რომ ბრექსიტის არ ჩავარდნა ბრიტანეთისთვის შესაძლებელია ასეთი სცენარის განვითარება შესაძლებელია რომ იმიტომ რომ ეხლა გარკვეული მოლოდინი რომელიც არის რომ არის რომ ანუ ნერატივები რომელიც ძირითადად მესმის არის რომ აი ბრექსიტი მოუვიდათ დაემართათ როგორც იდიოტის მოსვლა დაემართა ამერიკას ბრექსიტი დაემართათ და ცოტა ხანში მიხვდებიან, როდესაც იურიდიულ პროცესს გავივლით მართლა ამ განსაკუთრების, როგორ შეეშალათ და ამას რაღაც თქვა შემოტრიალება მოყვება. ხო, რეალისტურად მიგაჩნია ასეთი რეალისტური ალბათ პროცესი, არ ვიცი, გაჩნია პროცესი რამდენი ხანი გაიწელება, თუ მართლა მხოლოდ 2 წელი გაიწელა, ეს არ იქნება საკმარისი მისთვის, რომ რაღაც რეფლექსია მოხდეს პოლიტიკურ ელიტებში და გადაფუთონ ეს საკითხი. მეორე მხრივ ძალიან საშიში იქნება თუ პოლიტიკური ელიტა მიაღწევს თუნდაც რაციონალურ კონსენსუსს რომ ბრექსიტი სისულელე იყო და ეს არ უნდა დავუშვათ იმიტომ რომ ამაზე შეიძლება ძალიან საშიში არსებითად დემოკრატიული პრეტენზია და ბრაზი აიგოს და უფრო გაბრაზებულად ანტი ისტაბლიშმენტური რაღაც მოვლენა მივიღოთ რომელიც საერთოდ დაანგრევს და სრულ იზოლაციაში
მოაქცევს ბრიტანეთს. ანუ შეიძლება ეს მეორე ენოქი მივიღოთ, რომელიც უფრო წარმატებული იქნება. ანუ ის შემთხვევა რომ დემოკრატიული კონსენსუსით მიიღწა თუნდაც ძალი გადაწყვეტილება და შემდეგ მას არ აღასრულებ, ეს ალბათ რაღაც იდეალური ნიადაგის მომზადება ყველაზე საშიში პოპულისტისთვის. აი ეს მომენტი ძალიან ელიტა ჩაერიოს და ანუ ეს ქვეჩნება. ეს ქვეჩნება ბრიტანულ საზოგადოებაში და შეიძლება აი ფარაჟიზე უარესი მივიღოთ. ფარაჟი შედიოდა მაინც ევროპულ ინსტიტუტებში და იქ საუბრობდა ევროპული ინსტიტუტების დანგრევის შესახებ. შეიძლება უარესი მივიღოთ. მე იცი რისი ანუ ტრამპზე ცხოვრობდა ახლობით იგივე რიტორიკაა, რომ აი ტრამპზე ტრამპის ასე ვთქვათ სკერზე დაშვება არის ის, რაც გააღვიძებს ამერიკულ პუბლიკას და შემოატრიალებს ამ აზროვნებას. ვნახოთ მოხდება თუ არა ეს, მაგრამ ისე ფილმიდან გამომდინარე, ხო, მაგალითად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ფილმმა ხაზი გაუსვა იმას, რომ წლების განმავლობაში ანტი მულტიკულტურალიზმისკენ საწინააღმდეგოდ მიმართული რიტორიკა რეალურად შუაშისტური პოზიციაც იყო, ხო? ეს იყო მნიშვნელოვანი ნაწილი ცენტრის მარჯვნივ გადაწევისა, ხო? ანუ მარტო მემარჯვენეებს ვერ დააბრალებ იმის აღზევებას, რასაც დღეს ვხედავთ ევროპაში, იმიტომ რომ გლობალიზაციასთან და მულტიკულტურა, თუმცა ამ ეს ტერმინი უკვე პრობლემურია, მაგრამ ვიხმაროთ იმათი პერსპექტივიდან ეს ტერმინი, ან როგორც ვთქვათ identity politics-ად შეიძლება ეს იხმარო იმათი პერსპექტივიდან, identity politics-ის მულტიკულტურალიზმის გლობალიზაციის წინააღმდეგ მიმართული პერსპექტივები შუაშისტი პოლიტიკოსის ჩვეულებრივი იყო, ასე ვთქვათ, ხო, პოზიცია ხშირად. Common sense რაღაც საღიაზრი იყო იმის თქმა, რომ რაღაც თუ სწორად გავიკეთე, თუ სწორად პასუხობ, რომ მულტიკულტურული საზოგადოება სასურველია რა, ანუ ეს პრინციპში ხო, მაგრამ თან ის რომ ამაში რაღაც საფრთხეც იმალება. და ანუ ეს ხაზი ვერ გაატარეს სწორად, სად არის სასურველი, რა დონემდეა სასურველი და სად არის რაღაც წყალგამყოფი, სადაც თქვათ ჩვენ შფოთავ ჩვენ იდენტობაზე, იმიტომ რომ შუაში ძალიან ბევრი შფოთვა მინახია თქვათ იდენტობასთან დაკავშირებული. იგივე ამერიკის მაგალითი რო ავიღოთ, ხო, ბოლო რა ვიცი კლინტონსაც მივაყოლებდი და ობამასაც ამაში, ხო, ანუ ვერანაირად ვერ დააბრალებ მათ რაღაც მულტიკულტურალიზმის იდეის ექსპენსიას, უბრალოდ სტატუს კვო უჭირავთ, ხო? მაგრამ ინტეგრაცია, რეკონსილიაცია, იგივე პრობლემა თქვათ, რომ ევროპაში რომ მუსლიმი არის მოქალაქე და არა მუსლიმი, ხო? ჯერ მოქალაქეა და მერე მუსლიმია, ანუ მისი რელიგიური მანიშნებელი არანაირად არ გამოყოფს მას ჩვენ საერთო სოციუმიდან და ლიბერალური, რომ გამოვყოთ ლიბერალური თქვათ მემარცხენედან პოლიტიკაც ამაზე წყალსასხავდა ბევრი წელია. ხო, ალბათ ნებისმიერი მულტიკულტურული პროექტი განსირულია იმის ფონზე, როდესაც ასე თქვათ მემარცხენე ცენტრი, ანუ ის მარცხენა, რომელიც უნდა არსებობდეს, მუდმივად, ასე ვთქვათ, მილევადი და მომაკვდავია. ამის ფონზე უბრალოდ მულტიკულტურული პოლიტიკა და რიტორიკა ემიგრაციის პირობებში, გასტარბაიტერების ეპოქაში უფრო და უფრო არასიცოცხლისუნარიანი ხდება და არსებითად აი ეს რიბიატა დავაჯიშნეჟიც დრუჟნა არსებითად ვერ პასუხობს იმას, რას ნიშნავს ჰარმონიული საზოგადოება, სოლიდარული საზოგადოება, იმიტომ რომ მე შენ პატვის ქცემ, ნენელა აღარ ხდება საკმარისი პასუხი იმაზე, როგორ დავიცხოვროთ იქ, როგორი უნდა იყოს რელიგიის და სეკულარიზმის ურთიერთმიმართება, მორიგება, უბრალოდ გაიყინა. ჩემი აზრით მაგალითად მულტიკულტურალიზმი არ არის ალანძღავი სიტყვა, მიხოდა იმისა, რომ მასხნაზე მაჟონად ალანძღავენ. ჩემი აზრით ეს არის ისეთი მინიმალური რამ
რაც შეიძლება რეალისტურად იქცეს დემოკრატიულ საზოგადოებაში, მაგრამ ფაქტია, რომ ხოლმე საკმარისი არ არის, იმიტომ რომ ეს თუ ხოლმე მიიღეთ, ეს მართლაც ძალიან ჭლე იდენტობის პოლიტიკა იქნება, რომელსაც არანაირი ანალი რაც პროგრამა და შინაარსი აღარა აქვს და უბრალოდ რიტორიკა. ხო, რაღაცა ხა ესეთი მეტაფორა რო შემოვიღო, რომელსაც ხანდახან ხმარობენ ხოლმე, არის რომ მაგალითად ამერიკის ერთ-ერთი პრობლემა ყოველთვის იყო ის, რომ melting pot, რასაც ეძახიან, ხო? არ ვიცი ქართულად როგორ თქვა ეს ტერმინი, არასდროს არ ყოფილა ამერიკა, ამერიკა ყოველთვის იყო სალათი. ხო, ანუ დიდი ნაჭრებით, სხვადასხვა კომპონენტებით, რომელიც ერთმანეთში უბრალოდ არეულია, მაგრამ ფრაგმენტირებული და გაყოფილი, და ეს არის პრობლემა, რომ როგორ მივიდეთ რეალურ რაღაც ერთობამდე და არა ფრაგმენტირებულ რაღაც მოდულარულ ერთობამდე, რომელიც დაშლადია, როგორც კი მის რაღაც ნაწილს მიაწვევი, ხო, ეს არჩევნის იდეა, რომ შემიძლია ვიყო ევროკავშირის წევრი ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ მქონდეს რაღაც ფასეულობები, რომელიც გამოიხატება სახელმწიფო პოლიტიკაში, რომელიც ეწინააღმდეგება ევროპულს, ერთის მხრივ ეს არის, და მეორეს მხრივ რაღაც დიქტატორული კი არა, რაღაც ბრუსელისგან გამომდინარე დაძალებული ერთობა, რომ თუ ჩვენთან გინდა, ასე უნდა მოიქცე, ხო? დღევანდელ ქართულში ჩესის ესეც ხო ერთ-ერთი ბუ საშიში რაღაცა არის, რასაც ხმარობენ ქართველი მემარჯვენეები, რომ აი ევროპაში თუ გინდათ, ისინი გაიძულებენ, რომ რაღაცა ქნაა. და ყოველთვის პასუხია ამაზე, რომ არა, არ დაწნარდით, რასი სულელია მოიგონეთ, არაფერს არ გაძალებენ. შეგიძლიათ იყოთ როგორებიც გინდათ და მაინც იყოთ ევროპის წევრები, მაგრამ ამას საზღვარი აქვს, ამას ლიმიტი აქვს, ამ იდეას შეიძლება გადაილახა კიდევაც. შეიძლება გადაილახა, შეიძლება ძალიან უტრირებას ვახდენ, მაგრამ თუ თქვათ ევროკავშირის წარმომადგენელი საქართველოში ჩამოდის და ძალიან ძლიერ აქტორს აწუნებს იმაში, რომ საქართველოს არასოდეს არ გამოიმართება gay pride-ი. მისი ევროპა შეიძლება უკვე რაღაც გზაშია დავარდნილი და აქამდე აღარ მოიტანა. აი ეს არის ძალიან საინტერესო, ხო? რომ ცენტრი გასაკუთრებით ჩვენ შემთხვევაში არის მუდმივად ესეთი რეაქციონერების, დაწყნარების, დამშვიდების, დაშოშმინების რეჟიმში, რაც გზალვადი პერსპექტივაში ძალიან რთულია. და ერთი რამ მინდოდა მე თქვა, მულტიკულტურალიზმზე ესე გამოვიდა, რომ შევაქე, მაგრამ ნუ ჩვენ რეგიონში განსაკუთრებით პრობლემატურია, ხო? იმიტომ რომ პატივისცემა შეთავაზა, თქვა, გეოგრაფიულად კონცენტრირებული უმცირესობის წარმომადგენლებს და უბრალოდ უთხრა, რომ მის ეთნიკური იდენტობას არანაირი პრობლემა არ აქვს. არ პასუხობს იმას, თუ მას რა საიცოცხლო სტრატეგიები აქვს. მას ის შეძლებს თუ არა თბილისში პარლამენტარი გახდეს, ხო? კი, ამიტომ აი ხო ზოგჯერ ძალიან ცინიკურად ჟღერს ხოლმე ეს მოდი. ძალიან და მახსენებს ისევ gay pride-ი, რადგან ახსენე, მახსენებს ისევ ანუ homosexual-თემთან მიმართების პერსპექტივას, სადაც ამბობენ, რომ სახში ხო არ გივარდები, მიდი რაც გინდა აკეთე, არ გილახავ უფლებას. ხო, დაბილი ზიზღია. ხო, და ეს მულტიკულტურალიზმის, გარკვეული მულტიკულტურალიზმის ანალოგია რა. ანუ თქვენც იყავით აჭარაში, ისა მუსლიმანები იქ, ესენი არავის არ ვაწუხებთ, ოღონდ ჩუმად, წნარად ნუ არ გააქვთ. თავ ყველა თავის ადგილზე და მულტიკულტურალიზმი როგორც ყველა თავის ადგილზე და არა რაღაც გაერთიანებულ სოციუმში და უაგრესად პრობლემური. და ამის ფონზე როდესაც მულტიკულტურალიზმის ლანძღვა ხდება გაცნობთ უფრო უარეს იდეების მატარებელი ადამიანების მიერ, რომელიც დღეს შეიძლება ცენტრი იყოს და არა უკვე მემარჯვენე, აი აქ უკვე კიდევ უფრო დიდი პესიმიზმი ჩნდება, რომ რა გვეშველება. ხო, აი იმიტომ რომ ესეც კი დასაცავი რო ხდება ამის გამო. სამწუხაროდ დრო ამოგველია, თუმცა მემარცხენე შესაძლო ალტერნატივებზე აღარ გავაგრძელებთ, მაგრამ ამაზე ფრონტლაინ კლუბში კიდე იქნება დისკუსიები, იმიტომ რომ მე მგონი ეს კიდე ცალკე ვებერთელა თემაა, მაგრამ დავტოვოთ ეს შეკითხვის სახით და მომავალში ალბათ დავბრუნდებით ამ თემას. დიდი მადლობა საუბრისთვის. მადლობა.